მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Ushindeli ცდილობდა დაკავშირებიდან რომელი არ იცით სერიოზულად რომ არჩეული ამ თემაზე ლაპარაკი ერთის გარდა რომ ცოტა სიცხვილია როცა კაცები ისე ამ კრემერთან ჩურთიერთება საქმეების მე ხმამაღაც საუბარზე ისე გამოვა Сибереше ეს გამოცდილება რაც შეიძლება. სამარცხვინოა საკრებულოში იყოს დეპუტატი, რომელიც ცელიცხოვრება ცრუობს. მე თქვენ გეტყვით ფაქტებს, შეგიძლიათ გადაამოწმოთ. მე დღეის შემდეგ მას დავარქვი მამუკა ცრუობს. მან გააკეთა რამოდენიმე განცხადება და მისი განცხადების საფუძველზეა დღეს ჩემს კოლეგებთან ერთად სამართველოში. Самарцхинова ასეთი გვერდის ასეთი პიროვნებების გვერდით ყოფნა